ჩვენისევე თერში ვართ, დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი ვაჟა დურგლიშვილი და სანა ბატონი ვაჟას ერთ ვაჟს მოუსმენდეთ. ახლა ნახოთ მის ოჯახში რა ხდება, მეორე ვაჟი რაც გვეტყვის. გამოჩნდა მაშინ, როცა ქართულ ესტრადაზე ოქროს ხანა იდგა. საუკეთესო კომპოზიტორებს, სოლისტებსა თუ ანსამბლებს შორის თავის დამკვიდრება არ გასჭირვებია. შესაძლებლობებში დარწმუნებულმა ახალგაზრდა ვაჟა დურგლიშვილმა რობერტ ბარძიმაშვილ საკუთარი შემოქმედება მოასმენინა და სწორედ აქედან დაიწყო მისი გზა წარმატებისკენ. მან შემოიტანა ქართულ ესტრადაში რაღაცა სიო, რაღაცა სი ჯანსაღი, რაღაცა ესეთი შემართება. მის სიმღერებს ორერა ანსამბლი 75 დიელო, ციცინათელა, ლალე და სხვა დიდი ანსამბლები ასრულებდნენ. სერგო ნონიაშვილისა და ვაჟა დურგლიშვილის თანამშრომლობა სრულიად შემთხვევით დაიწყო და შემდგომში უკვე მეგობრობაში გადაიზარდა. როგორც მომიტან და სიმღერას და რომ დაჩაზვედით, ერთი ზახვით წერდით ამ სიმღერას ყველაფერი და ისე იყო, როგორც ვაჟას უძოდა. აი ესე იმდენ რაღაცნაირად ვიჩერდი ამის სიმღერას რა ქვია ხასიათს. როცა როიალთან ზისდროც სწრაფად გადის და ვერც გარშემო ამჩნევს ვერაფერს. კომპოზიტორის მუშაობის პროცესში ერთი და იმავე მელოდიის მოსმენა სახლში უკვე მიჩვეულები არიან. ღამეს რამდენჯერ ადგება, ღამე, ნუ რა თქმა უნდა, დაბალ ხმაზე შედარებით. ცნობის მოყვარე ფიჭვები ფანჯრებში ხედებია. ვაჟა დურგლიშვილის უმცროსმა ვაჟმა რატიმ სიმღერა მამის ანსამბლ მთიებში დაიწყო და ახლა უკვე პროფესიონალია. კომპოზიტორის სიმღერებს მღერის და მის შემოქმედებასაც ყველაზე უკეთ აფასებს. რატიც ძალიან ხშირად უსმენს ჩანაწერებს, აი განსაკუთრებით სათაგურს და მე ადგება ხო ერთხელ უსმენს იქ და შემთხვევით გავიერე და წამოდგა და ოხ ნამდვილი შედევრია იცახის. მე დავივეთქვი ვაჟას და თვითონ თავის იმურა სცენაზე ვერ მღეროდა ისე როგორც მაგალითად რობერტი მღეროდა ხო რობერტი იღებდა აი ყველაფერს წოვდა რომ ვიტყვია და მართლაც გამიზიდა რობერტის. თუმცა ავტორი საკუთარ შემოქმედებას თავადაც სიამოვნებით ასრულებს და ზოგიერთების აზრით საუკეთესოდაც. არც ერთ სოლისტს არ ეწყინება, მე მგონი, იმიტომ რომ ყველა ამას აღნიშნავს, რომ თავის სიმღერებს ყველაზე კარგად თვითონვე მღერის. დივა მიყვარს თბილისი, თბილისელი ბიჭი მქვია, ენაცვალა შემი თავი მამა.